განუგრძოდ გამოშვება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ორგანიზაციის პროგრამების დირექტორის ნინა ხატისკაცის სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ განცხადება გაავრცელა, სადაც ხატისკაცის დათხოვნის მიზნად ორგანიზაციულ შეუთანხმებლობას ასახელებს. ჩვენი გუნდის ერთობლივი ძალისხმევის დამსახურება ის მიღწევები და საზოგადოების ნდობა, რომელიც ორგანიზაციამ მოიპოვა. ამავე დროს ჩვენ გვაღალვებს ის განცხადებები, რომელმაც საფრთხე შეიძლება შეუქმნას ორგანიზაციის იმიჯს და საქმიან რეპუტაციას. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ გამოუხმაურებოდი დღეს გაკეთებულ განცხადებებს და საჯაროდ გამოგვეხატა ჩვენი პოზიცია ორგანიზაციაში მიმდინარე შიდა პროცესებთან დაკავშირებით, წერია ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. თავად ნინა ხატისკაცისთვის უცნობია სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზი, ამბობს, რომ რამდენიმე წლიანი მუშაობის მიუხედავად მას გაფრთხილებაც კი არასდროს მიუღია. ხატისკაცის სამსახურიდან გაშვების შემდეგ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროექტის ერთ-ერთმა წევრმა და კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა გელამ თივლიშვილმა პროექტი პროტესტის ნიშნად დატოვა. თივლიშვილი ამბობს, რომ მას ხატისკაცის გათავისუფლების შესახებ უფრო ადრე ჰქონდა ინფორმაცია და მის გასაშვებად ნიადაგი მზადდებოდა. უფრო მეტიც, უბრალოდ ყველაზე უცნაური ის იყო, რომ რაღაც კონკრეტული რამდენიმე ძალიან ჩემთვის უმნიშვნელო საკითხი, რომელიც შეიძლება იყოს ყოველდღიურ სამუშაო, ვთქვათ, ვითარებაში განსახილველი საკითხები, ჩამოთვლილი იყო როგორც გათავისუფლების მიზეზი, თუმცა ამ საკითხებზე ზოგ მათგანზე ჩვენ საერთოდ არ ქონია არასდროს ლაპარაკი. ანუ რეალურად ჩემთან რაღაც კონკრეტულ საკითხებზე საუბრის დაწყება და დასრულება ჩემი გათავისუფლებით ერთ შეხვედრაზე მოხდა. მე არ ამგონია, რომ ეს მოულოდნელი იყო. ჩვენ ყოველთვის ჰქონდა დისკუსიები სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში და მე მგონი მისთვის ეს ახალი არ იყო. ყველა ის მოსაზრება, რომელიც აქამდე ჰქონდა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, ეს იყო შეთანხმებული ჩემთან, მენეჯმენტთან და ეს დამოკიდებულება არასოდეს არ შეიცვალა. მე პირადად დაახლოებით სამი კვირის წინ მქონდა ინფორმაცია, რომ შესაძლებელია ნინა ხატისკაცის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოდან გაეთავისუფლებინა. ჩვენმა კორესპონდენტმა მაშინ ამ საკითხზე მოამზადა მასალა, უფრო ჩვენ ცოტა სხვა პროფილით მოამზადეთ, რატომ აგვიანებდა Transparency International-ი ანგარიშის გამოქვეყნებას. მაშინ ნინა ხატისკაცმა უარყო და ასევე ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ეკაგეგაურმა უარყვეს, რომ იგეგმებოდა ნინა ხატისკაცის გათავისუფლება, მაგრამ როგორც ფიქრობთ, არ ქონია მცდარი ინფორმაცია, იმიტომ რომ დღეს ნინა ხატისკაცი სამსახურიდან გაათავისუფლეს. ვერ გეტყვით ზუსტად ეს რასთან არის დაკავშირებული, მაგრამ მე მაქვს ჩემი მოსაზრებები, ჩემი შტაბის ცდილებები, რის გამოც უარი ვთქვი ამ პროექტში თანამშრომლობაზე.